გულწრფელი სინანული. ო, უზენაესო. თავის დამდაბლებამ მართებს შენსთან დასწრებაში. არა ვარ შენთან შედარებით. არც ანგელოზთა მაღალი მდგომარეობა მაქვს და არც მათ ძალას ვფლობ. თუმცა შენ მაგციე იმად, რაც ვარ. და დამასახლე იქ, სადაც ვარა. შემეწიე, რათა უსიტყვოდ ვემორჩილებოდე შენს უზენაეს ნებას. გემადლიერები, რადგან ჩემი უკვდავი არსების ჩანასახის მდგომარეობაში. ძალმიც ზრდა მადლით. რათა ვატარებდე შენს ხატებას. არა უბრალოდ იმისათვის, რომ გემორჩილებოდე. არამედ იმისათვის, რომ ასეთი იყო შენი ჩანაფიქრი. დაშრომა შენთან ერთად შენი საქმისა და დიდებისათვის. თუმცაღა, ვაგლახ, გვირგვინი ჩამომივარდა თავიდან. შევცოდე. უცხო ვარ შენთვის. გული ჩემი მატყუარა და ბოროტია. გონება ჩემი მტერია შენი რჯულისა. და მაინც გზა არეულს და ღუპვის გზაზე მდგარს მიბოძე დახმარება გმირის, ქრისტეს, მეშვეობით. ჩადექი ჩვენ შორის ორივეს დაგვადე ხელი. ჩემო შუამავალო. რომლის სისხლიც ჩემი მშვიდობაა. რომლის სიმართლეც ჩემი ძალაა. რომლის მსჯავრიც ჩემი თავისუფლებაა. რომლის წმიდა სულიც ჩემი ძალაა. რომლის ზეცაც ჩემი მემკვიდრეობაა. შემაძლებინე, უფრო მეტად ვგრძნობდე შენი მადლის ძალას. ჩემი ბუნების ბოროტების ჩახშობისას. ჩემი გათავისუფლებისას ამ ბოროტი ქვეყნიერებისგან. ჩემი მხარდაჭერისას ცხოვრებისეულ განსაცდელთა ჟამს. ჩემთვის იმუნარის მონიჭებისას, რომ შენთან ერთად ვმკვიდრობდე ჩემს ველებზე. ჩემში იმ მისწრაფების აღძვრისას, რომ მქონდეს უმანკო სინდისი. შენ წინაშეც და ადამიანთა წინაშეც. შემაძლებინე, რომ ყველა ჩემს საქმეში განვასხვავებდე მოვალეობასა და შფოთვას. შემეწიე, რომ უპირველესად სულიერი მდგომარეობა მაღელვებდეს და არა გარემოებანი.